აი ყველაზე მეტად რამე თუ მენატრება, აი ყველაზე მაგრა, რა ვიცი, გატარებული დრო ან დახარჯული ცხოვრების დრო ან რაღაცა, ეს არის ბენდთან ერთად ტრეველინგი რა, აი ბენდთან ერთად სიარული, ოღონდ აი ესეთ ბენდთან რა, რომელზეც წლები, აი რა ვიცი, მართლა წლები ერთად ცხოვრობდით, ნუ პეჩოს მერე ადრე მოიყვანა ცოლი, უკვე ოჯახი ყავდა, მაგრამ რა ვიცი, ნუ დღეში და 24 საათში 20 საათს ერთად ვატარებთ, 4 საათი შეიძლებოდა რომ სახლში ყოფილიყო. სტუდიაში გვეძინა. საერთოდ სხვა ბენდი ეგ არის რა და აი ეს ბენდი მერე ერთად ერთ მანქანაში რო ჯდება, რაღაც ერთ საღამოს უკრავს რაღაც კლუბში, მერე ეს აპარატურა უნდა აიღო, ჩატენო და ჩატენო ეს ყველაფერი რა, ძლივს, მერე 4 კაცი ჩაჯდა და წახვიდე სხვა ქალაქში ვაფშე. ღამე იარო ჩახვიდე იქ ნახევრად გეძებნს, მერე იქაც კონცერტი. ეს ამაზე მაგარი ცხოვრება, აი.